აბისტა აფხაზური სამზარეულო, აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ახალი მედია პროექტი გრძელდება, ეს უკვე რიგით მეორე გადაცემა არის და დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის თბილისი ამბასადორის ქართული სამზარეულო შეფზარეული დონა წულაია. ძალიან დიდი მადლობა დონა სტუმრობისთვის. არიცუბ მგელი, სწორედ ესე ეწოდება ამ აფხაზურ კერძს, რომელსაც დონა შემოგთავაზებს და რა კერძია დონა რო გითხრათ, ეს არის ნიგზიანი ჭადი. ნიგზიანი ჭადი, აფხაზურად. და განსხვავება, ეხლა პირველი ინგრედიენტი რაც გავიგე, მე არ დამიგემოვნებია და ძალიან მაინტერესებს როგორი არის აფხაზური ჭადი და თავარი ინგრედიენტი ნიგოზი, ხო, რითაც განსხვავდება და კიდე ერთი განსხვავება რაც არის. ყვითელი ჭადის სიმინდი, რომელიც ამჟამად ვერ ვიშოვეთ, ხო. გავაკეთებ თეთრით. აფხაზეთშიც კეთდებოდა ეს თეთრით, ხო? აფხაზეთში აკეთებენ, ძირითადად, ყვითელი ჭადი, ხო? ეს ქვილი და ყვითელ სიმინდს ხვალ. და განსხვავება ასევე ნიგოზი და მე ავხედავ მაგიდაზე წყალს. ეს მზადდება მაწვით. და მხოლოდ მაწვს. მხოლოდ მაწვს. კი ბატონო. კვერცხი. და ცოტა სოდა, მარილი. და გატარებული ნიგოზი. ხო, ზეთი შესაძლოა და კვერცხიც აუცილებლად, რომ დავიწყოთ მომზადება და ეხლა ჩვენ ძალიან ვაშავებთ, რომ არ გვაქვს ყვითელი ჭადის ქვილი, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ რაღაც ჩვენს შტრიხებს შევიტანთ ხოლმე, ხო? დაშავებით არ ამგონია, რომ რაღაცა ესე დიდ დანაშაულს ჩავდიოდეთ, ხო? აი ეს ტრადიცია, რაც ყველაზე მეტად გახსოვს ოჯახში და აფხაზური კერძი, მაგალითად, რომელსაც ან დეიდა, ან ბებია გიმზადებდა და დაგამახსოვრდა. გამამახსოვრდა სხვათა შორის ძირძი, რომელსაც ბებია ამზადებდა კიტრი და პამუტრით. ძირძი მოვამზადეთ სხვათა შორის პირველ გადაცემაში, ქვევრის შეფზარეულთან ერთად. ამზადებდა ბებია და ერთ-ერთ ობიექტზე ვიყავი შეფზარეული და შევიტანე ძირძი მენიუში. ოღონდ ცოტა რაღაცები შევცვალე და ძალიან დიდი აი რა შეცვალე მაგალითად? დაუმატე მწვანე ხახვი, მწვანე ბულგარული და ნაკლებად წვენი გაუკეთე ძერძის და ერთ-ერთი დიდი მოთხოვნადი იყო. ტურისტები ითხოვდნენ ყველა აბსოლუტურად ძერძს. რთულია თუ არა შეეხო ესე ტრადიციულ კერძებს? რა თქმა უნდა და უნდა გაკეთდეს ზუსტად. ზუსტად, ხო? აი მე მაგალითად მეგრულ ხარჯოში არასოდეს ბლენდერს და იმას არ ვხმარობ, ვაკეთებ ყოველთვის ტრადიციულად. და აი რა ტრადიციულად მაგალითად გატარებული ნიგოზი, აუცილებლად და ბლენდერი მაქვს ხმარებიდან ამოღებ. ჩვენი, ესე თქო, ცომი მზადაა, ხო? ცომი მზადაა. ეს ბოლომდე არ დაჭირდა ამის მიმატება. კი ბატონო, და შეგვიძლია უკვე რომ გამოვაცხოთ. ჩვენი ჭადი. და ჩვენი აფხაზური ჭადიც სადარი ვერ ვიმახსოვრებ, ცოტა მიჭირს ამ სახელის დამახსოვრება. არიცუბ მგელი. სწორედ ესე ქვია აფხაზურ ჭადს. ხო, შეიძლება გამოთქვა სათქმელია ნამდვილად. ძალიან კარგი სურნელი აქვს და დარწმუნებული ვარ, ძალიან გემრიელია და აუცილებლად დავაგემოვნებთ და დარწმუნებული ვარ, ყველაფერთან გემრიელი იქნება. ამას მიირთმევდნენ ახალგაზრდელი სულუგუნთან. და ეს ტრადიციაც იყო, როცა ამზადებდნენ. ხო. ვლავდნენ ახალ სულუგუნს, ფორმებს აძლევდნენ ბავშვებმა, რომ მიირთვან ხან ესეც ხან ისეც და მიირთმევენ ახალგაზრდელი სულუგუნთან ერთად. და ძალიან გემრიელი იქნება იმ ძირძისთან ასევე, რომელიც ჩვენ პირველ გადაცემაში მოვამზადეთ. ძალიან დიდი მადლობა დონა, რომ დაგვითმე დრო. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გემრიელი არის და აუცილებლად დავაგემოვნებთ და მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, დროებით მომავალ გადაცემაში ძალიან საინტერესო და გემრიელ აფხაზურ კერძს შემოგთავაზებთ.